ოთში ახალ რაიონში ჩასახლებული აფხაზეთიდან დევნილები გაუსაზლის პირობებზე მსაუბრობენ. დევნილები ახალი აშენებული კორპუსების მშენებლობის ხარვეზებზე აკეთებენ აქცენტს შაშან აშენებულ კორპუსში დაზიანებული ასახურავი და დაბზარულია კედლები მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. აფხაზეთიდან დევნილი ველოდი კუხალეიშვილი ამბობს, რომ დევნილებისთვის გამოყოფილი ყოველთვიური დახმარება მისი ოჯახის მდგომარეობას ვერ ამსუბუქებს. კუხალეიშვილი ამბობს, რომ ხშირ შემთხვევაში მისი ოჯახი შიმშილის ხვარზეა. სამი დღეა საჭმელი არ მიჭამია. უმუშევარ ტყივად, არ საჭმელი, არ წყალი. რით უნდა ვირჩინოთ, აი, კაცი რომ მე მომშივდება, ვიღაცა უნდა გავაკორო. ადგილობრივების თქმით, ერთი წლის წინ მიღებული ფართი საცხოვრებლად უკვე უვარგისია. კუხალეიშვილის მსგავსად ბინის ავარიულობას უჩივის ლეილა ხარზიანიც, რომელიც არ გამორიცხავს, რომ ძლიერი წვიმის შედეგად შესაძლოა კორპუსების მაღალი სართულები საცხოვრებლად საერთოდ გამოუზედაგარი გახდეს. სარდაფებში კი მუდმივად წყალი დგას. ქარი თუა კედლებიდან შემოდის და შემოდის წყალი. არ ვიცი მე ახლა ის თქვი სანიაღვრე წყლიდან შედის მეთქი წყალი და პრარაბები მეუბნებია ნარავა და ფაქტი ჯიუტია. დევნილები ამბობენ, რომ შიდა სარემონტო სამუშაოების მიზნით რაიონში ერთი ადამიანი ორი დღის წინ მოავლინეს, თუმცა ჩვენი გადამღები ჯგუფის გამოჩენის შემდეგ მისი პოვნა შეუძლებელი გახდა. კარგი ფეხიდან გაკეთებულია. რა მაწუხებ და სიტყვა ახალი არ არის. ზამთარში სიცივით გავიგინებით. დევნილების ახალი რაიონის მშენებლობის ხარვეზებზე საუბრობს ფოთის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე. ლაშა ბერაია აცხადებს, რომ კორპუსების ავარიულობა მათი მშენებლობის ტემპის დაჩქარებამ გამოიწვია. სამწუხაროდ ეს შესრულებული სამუშაოები აღმოჩნდა უხარისხო ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ეს ადამიანები ნორმალურად შესახლებულები არ იყვნენ. ეს არის მიზეზი, ამის მიზეზი არის ის, რომ ძალიან დაჩქარებული ტემპით მოხდა ამ ყველაფრის გაკეთება. ფოთის ჯანმრთელობის სოციალური დაცვისა და დევნილთა სამსახურის უფროსი ვიოლეტა ჯღამაძე ამბობს, რომ მათი სამსახური ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ახალ რაიონში ჩასახლებულ დევნილებს მდგომარეობა შეუმსუბუქდეთ. ესენი არიან უკვე დარეგისტრირებული როგორც ფოთის დევნილები და აბსოლუტურად არ გვაქვს არანაირი განსხვავება. ჩვეულებრივად ღებულობენ ყველა პროგრამაში მონაწილეობას. ახალი რაიონის მშენებლობა ფოთში გასულ წელს დასრულდა და დღეისთვის იქ 3000-ზე მეტი აფხაზეთიდან დევნილი ცხოვრობს.